Moskva საქართველოსა და უკრაინის ნატოში გაწევრიანება აშინებს ამის შესახებ რუსეთის უშიშროების საბჭოს მდივანმა განაცხადა. ნიკოლაი პატრუშევი განმარტავს, რომ ნატოს გაფართოება რუსეთისათვის სერიოზულ საფრთხეს წარმოადგენს. პატრუშევის თქმით, მოსკოვის უკმაყოფილების მიზეზი სამხედრო ბლოკში საქართველოსა და უკრაინის გაწევრიანებაა. აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები ახლა ალიანსში საქართველოსა და უკრაინასაც ეკაჩებიან, რომლებიც პოტენციურად შეიძლება მისი წევრები გახდნენ, რაც ჩვენს ინტერესებში არ შედის, აცხადებს პატრუშევი. და შეფასებები მოყვა პატრუშევის ამ განცხადებას საქართველოს მთავრობაში, კანცელარიაში ამწუთებში საქართველოს ნატოში გაწევრიანების სამთავრობოთა შორისო კომისიის ხდომა მიმდინარეობს, რომელსაც ეკას ოსელია ესწრება და თემას პირდაპირ ეთერში განაგრძობს. კომისიის ხდომის დაწყებამდე გია ბარამიძემ სწორედ პატრუშევის განცხადება შეაფასა. ვიცე-პრემიერის თქმით, რუსეთი ხელოვნურად ცდილობს იმის წარმოჩენას, რომ ნატო ამ ქვეყნისთვის საფრთხეს წარმოადგენს. სინამდვილეში ეს განცხადება არის ტყუილი და გია ბარამიძის თქმით, ეს არის რიგითი რუსეთისთვის ჩვეული მორიგი პროპაგანდისტული ტიპის განცხადება. რუსეთი აბსოლუტურად ხელოვნურად ცდილობს წარმოაჩინოს ნატო როგორც საფრთხე რუსეთისთვის. დღესაც ცდილობს ნატო, რომ რუსეთი გახადოს მის სტრატეგიულ პარტნიორად, რომ მასთან ითანამშრომლოს ნორმალურად, რომ რუსეთი დაადგეს ცივილიზებული განვითარების გზას. ეს არის სრულიად უსაფუძვლო განცხადება. ასეთი პროპაგანდა რუსეთს ახასიათებს, მაგრამ ვერც ეს პროპაგანდა და ვერც მისი პოლიტიკა, რომელიც აგრესიული არის განსაკუთრებით მისი მეზობლების მიმართ, ვერ შეაჩერებს ნატოში ამ სახელმწიფოების გაწევრიანებას. ამ წუთებში კი მთავრობის კანცელარიაში მიმდინარეობს ხდომა, ეს არის ნატოში ინტეგრაციის კოორდინაციის ხდომა, რომელშიც ჩართული არიან სხვადასხვა სახელმწიფო უწყების წარმომადგენლები, მათ ხელმძღვანელობს გია ბარამიძე. სწორედ ამ წუთებში ხდება 2010 წლის ეროვნული პროგრამის დამტკიცება. საქართველო უკვე მეორე წელი არის ამ პროგრამაში ჩართულია, თუმცა გია ბარამიძის განცხადებით ეს წელი არის გამორჩეული და განსაკუთრებული, რადგანაც წელს იმართება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და ნატო და მისი წევრი სახელმწიფოები ამ პროცესს აუცილებლად დააკვირდებიან. წელს უფრო მეტი საქმეა გასაკეთებელი პრაქტიკულად ყველა სფეროში, დაწყებული თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროთი, დამთავრებული განათლების თუ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი დემოკრატიული ინსტიტუტების გამტკიცების საკითხებით. 30 მაისს გამართება ადგილობრივი არჩევნები, რომელიც რა თქმა უნდა ძალიან დიდი ყურადღების ქვეშ არის ყველა ჩვენი მეგობრის მხრიდან, იქნება ეს ევროკავშირი თუ ნატო. სამოქმედო გეგმაზე მუშაობა ჩვენ პირველი ვარიანტი ჯერ კიდევ დეკემბერში მოვრჩით, შემდეგ გადავეცეთ ეს ნატოს, მათგან მივიღეთ გარკვეული წინადადებები და რეკომენდაციები, რა შეიძლებოდა ჩამატებულიყო, შემდეგ განვიხილეთ მათთან ერთად და უკვე იანვრის ბოლოს საერთო განხილვა შედგა, შევაჯერეთ. წლიური სამოქმედო პროგრამა პირველადი განხილვისთვის უკვე წარდგენილი არის საქართველოს დელეგაციის მიერ ნატო შტაბბინაში, რეკომენდაციებიც მიღებულია და გია ბარამიძის თქმით, რეკომენდაციები უკვე გაითვალისწინა სამოქმედო გეგმა დამტკიცდება და მის საბოლოო ვარიანტს მარტში ნატოს ხდომაზე გია ბარამიძე წარადგენს.